რა შეიძენ თიელის სადგომზე 7000 დოლარად? ეს არის 2014 წლის Infiniti Q50 2.2 დიზელის ძრავით. აქ გვაქვს Mercedes-ის დიზელის ძრავი და Mercedes-ის 7 G-ტრონიკი გადაცემათა კოლოფი. ავტომობილს აქვს 125 000 კილომეტრი ორიგინალი გარბენი, რაზე ჩვენი კომპანია პასუხისმგებელია, არის უმაღლესი კომპლექტაცია 360 კამერით და ჩამოვიდა მცირე დაზიანებით. შეიღება მხოლოდ წინა მარჯვენა ფრთა და წინა მარჯვენა კარი. აქ გვაქვს Mercedes-ის ლეგენდარული ძრავი 2.2 ტურბოდიზელი, ასევე Mercedes-ისვე გადაცემათა კოლოფით. რაც შეეხება ავტომობილს, ეს არის უკანა წამყვანი, მისი წვა ქალაქში შეადგენს 8 ლიტრს, ხოლო მაგისტრალზე მისი წვა 6 ლიტრია. ულამაზესი და დახვეწილი წინა მხარე, ფარები, რომელიც დაყვება საჭესს და წინა პარკინგ კონტროლი. ძალიან ლამაზი უკანა მხარე და უკანა პარკინგ კონტროლი. ჭკვიანი გასაღები როგორც Prius, საკმარისი ადგილი უკან და ჭიქის ჩასადები. ელექტრო სავარძლები მეხსიერებით და საჭე რეგულირდება ელექტრონულად. წინა სავარძლების გათბობა და 360 კამერა. ეს იყო 2014 წლის Infiniti Q50 თიელის სადგომზე 2.2 ტურბო დიზელის ძრავით და 125 000 კილომეტრი ორიგინალი გარბენით. ავტომობილი არის განუბაჟებელი, ფასი კი 7000 დოლარია.